8 ახალგაზრდის დაკავები დასრულდა დღეს საპროტესტო აქცია თბილისში. სამართალდამცველებმა პარლამენტთან მოძრაობა 7 ნოემბრის სამოქალაქო ფრონტისა და მარო მაყაშვილის ქალთა ორგანიზაციის წევრები დააკავეს. აქციაზე ორგანიზაციების წარმომადგენლები 26 მაისს გელათთან პოლიციის მიერ მათი მეგობრების დაკავებას აპროტესტებდნენ. დღევანდელი აქციის შესახებ მატრიცაში სამოქალაქო ფრონტის წარმომადგენელი ჯაბა ჯიშკარიანი. სამშვიდობისა ჯაბა, პირველ რიგში დაკავებულებით დავიწყოთ. რა ხდება მაგალობაში? მოწვევისათვის დიდი მადლობა კიდევ ერთხელ განაგიხადოთ და წარმატებები მინდა გისურვოთ პირველად თქვენ ეთერში და ამ ფორმატში საერთოდ უპირველეს ყოვლისა დავიწყებ იმ ადამიანებით, ეს აქცია საერთოდ საიდან დაიწყო? თქვენ გახსოვთ 26 მაისს, იყო გამოუკიდებლობის დღე და სააკაშვილი აპირებდა ქუთაისში ჩასვლას და ჩავიდა ის მაგალობაში ქუთაისში და აპირებდა გელჩონ კონდა ინფორმაცია რომ გელათის ადარში ავიდოდა და იქ ასე ვთქვათ დაიბრალებდა დაღვით აღმაშენებლობას და რომ ის არის აღმაშენებელი ის აშენებს ქვეყანას და ასე შემდეგ. სწორედ ამასთან დაკავშირებით ჩვენ დავგეგმეთ შევიმუშავოთ უბრალოდ სტრატეგია თუ რომელი კუთხიდან უნდა შეგვეტია გელაკეთის ეზოში სააკაშვილისთვის, რომელს მოხვედროდა ქულით სავსე პარკის სახეში იმ ადამიანებთან და სხვათა შორის იმ სასულიერო პირებთან ერთად, ვინც ცდილობენ მის ასე ვთქვათ გამო თეთრებას და ასე ვთქვათ ცდილობენ კალახირო ჩამოაშორონ და დიახ მობანონ. ამასთან დაკავშირებით ჩვენი მეგობრები 10 ადამიანი წავიდა ქუთაისში გელათის მონასტერში, სადაც ელოდებოდნენ ისინი სააკაშვილს და რაღაცნაირად გაგვიგეს რომ ჩვენ ვიმყოფებოდით მიმდებარე ტერიტორიაზე. ამოვიდა უბრალოდ როგორ გაგვიგეს ახლა ვეკითხვით, ამოვიდა დაახლოებით 5 საათზე დაახლოებით 100-მდე პოლიციელი, მაღალჩინოსნები, ესენი სადაც სააკაშვილი მიდის ხოლმე, იქ მიდიან ხოლმე და როგორც ასე ჩვენ წინასწარი ჯგუფი რომელიც უსაფრთხოებაზე მუშაობს და ჩვენ მეგობრებს უნახეს ვიდეო კამერები, რომელსაც უნდა გადაიღო თუ როგორ მოხდებოდა სააკაშვილ სახეში ქულით სავსე პარკები. აქედან გამომდინარე, იქ იყო შეგარკვეული შეხლა შემოხლა, შემდეგ სასულიერო პირებმა და მრევლმა იქაურმა ადგილობრივმა არ გაატანეს ჩვენი მეგობრები პოლიციის თანამშრომლებს, ვინაიდან იყო ეკლესია, ალბათ მათ ნამუსი იყო და დატოვეს მიმდებარე ტერიტორია და ზუსტად მოწამეთას გადასახვთან, როგორც კი გადაწყდა, ჩვენ მქონდა ინფორმაცია, რომ სააკაშვილმა გადაუხვია თეატრში და ის აღარაპირებდა მობრუნებას გელათის მონასტერში და იქ რაღაც აღმაშენებლობის დაბრალებას, ჩვენმა მეგობრებმა გადაწყვიტეს ჩასულიყვნენ თეატრის მიმართულებით და შემდეგ თბილისის მიმართულებით. თუ შეიძლება ვიტყვი? არა, ზუსტად რაღაცას კითხავთ უბრალოდ, თუ შეიძლება ჩაგეკითხები. რეაქცია ეს პრეზიდენტისთვის ქვილის სავსე პარკის როლა. მე სპეციალურად თქვენ ის არ მოგწონს, მაგრამ შეიძლება ამის გულში მოკლან კიდევაც. თუ შეიძლება დავამთავრებ, თუ შეიძლება დავამთავრებ, მოწამეთას გადასახვევთან ზუსტად 3 კილომეტრში, როდესაც როგორც კი გელათიდან მოდიხარ, არის პოლიციის ეგრეთ წოდებული ტეკას ეძახიან იმ მიმდებარე ტერიტორიას იმ ადგილს შენობასთან. დაახლოებით 50-მდე პიკაპის ჯიპი მოვიდა 10 ახალგაზრდის დასაკავება და ჩვენი მეგობრები დააკავეს და წაიყვანეს უპირველეს ყოვლისა იქვე არსებულ პოლიციაში და შემდეგ გაურკვეველი მიმართულებით. ყველას დაუმტვრიეს მობილური ტელეფონები და ჩამოგვართვეს ვიდეო კამერები, რითაც უნდა გადაგვიღო ეს მომხდარი.
და შემდეგ დაუწერეს ნაწილს 400-ლარიანი ჯარებები, მე მინდა გვარები წაგიკითხოთ. დღემდე ირაკლი ჩანტლაძე, ირაკლი დუნდუა და მაგნუს ჩარახლედიანი ისჯიან სახელს ქუთაისის ნომერ 1 სამართველოში, ეგრეთ წოდებულ კაპეზაში, დროებით მოთავსების სოლატორში, ხოლო კაკაბაძე, მოდებაძე, ახრახაძე, ბერაია, ბაცგარაძე, გამრეკელი, ბახაშვილი განთავისუფლეს 400-ლარიანი ჯარებები. გიკვირთ რომ დაგატა. თითქმის თუ შეიძლება თითქმის იგივე ადამიანების დაკავება მოხდა დღეს თბილისის ქუჩებში, სწორედ ამ დაკავებული ადამიანების, ასე ვთქვათ, სოლიდარობის აქცია იყო, ვინც ქუთაისის დუმოში იხდიან სასჯელს და დააკავეს ირაკლი ბერაიას 30 დღე მიესაჯა, ზაზასვანაძეს 30 დღე, სერგო კიღურაძეს 15 დღე, ყაჭიურს ომანიძეს 15 დღე, ქეთი გოგინაშვილს, მაიკო მახაშვილს და ლიკა გამრეკელს 400 ლარიანი ჯარიმები. მე პირდაპირ შემელია გიპასუხოთ, მდიახ მიყვირს და იგივე შედარებას გავაკეთე. ჩაბა, პრეზიდენტი მოდის, დაფიქრება, დანაშაული არ არის, მოდის ვუღაპარაკოთ კანონით. ვაზაგაშვილის შემთხვევაში იგივე მოხდა ზუსტად, რომ მიდიოდნენ საყაჩაღოდ, ხო? დანაშაული უნდა ჩაიგდეს. ჩვენ პოლიციელი ხარ, შენ ვალდებული ხარ, დააკავო ის, სანამ იქ მივა და გააკეთებს და დააკავო კონკრეტულად ფაქტის მომენტში და მოწმე უნდა ყავდეს ამასთან დაკავშირებით. ჩვენი მეგობრები ქუთაისში გიოლათან მოწამეთას გადასახოთან დააკავეს, პატრულმა გააჩერა ჩვენი ერთ-ერთი მეგობრის მანქანა, შემდეგ ბუნებრივია სხვა მანქანები სხვა მიატოვებდნენ, ეხა გაჩერდნენ და უთხრა, რომ მე რო წეღან თქვენ დაგიძახეთ ხმამაღლა, ასე ვთქვათ, მოსაუბრი, თქვენ არ დაგვემორჩილეთ და სწორედ დაუმორჩილებლობის ბრალდებით დააკავეს შემდეგ ყველა იმ მშდომი მანქანებში ადამიანები და სწორედ ამ მოტივით. ეს იყო პოლიტიკური დაკავება და მე მგონი ამაში არც მაყურებელს, არც თქვენ და არც მე ეჭვი არ გვეპარება. აა, უკვე აღარ ვიცი. მართლა არ მეპარება, იმიტომ რომ მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჩვენ გქონდა კამპანია 9 აპრილის აქციის დროსაც სააკაშვილის დევნის. ის ვერ დაждდებოდა რესტორანში, ის ვერ დაждდებოდა გასართობ ადგილას, მას ეკძალებოდა ტინგიცი, პიარის კეთება და ყველაფერი ის, რასაც რითაც ის თვალებს უსებს ხოლმე ქართულ ხალხს. დიახ, მაგრამ რაღაც სწორედ ამას ემსახურება. რაღაც განსხვავება არის, ჯაბა, მოდი შევთანხმდებით. თუ შეიძლება ვიტყვით, მე შეიძლება კანონს ვარღვევ, თქვენს მათ შორის ალბათ ღმერთმა დაგიფაროთ, იმიტომ რომ მაინც წამყვანი ხარ ჟურნალისტები ძანდებით. ჩვენი მეგობრები შეგნებულად ვარღვევთ კანონს, ვინაიდან წრულმანი ხულიგნობა გზის დაკეტვა და ასე შემდეგ, რასაც ჩვენ ვაკეთებთ ხოლმე ხშირ შემთხვევაში პროტესტს გამოვხატავთ, ბევრად ძვირიღის დემოკრატია ჩვენთვის, ვიდრე ეს რაღაცა კანონის რაღაცა პატარა დარღვევები, რომელსაც პოლიცია ეძახის ხოლმე შემთხვევაში. ჩვენთვის არ არის სააკაშვილი პირადად პრეზიდენტი, ეს არის თვითმარქვია ადამიანი, ეს არის უზურპატორი, რომელსაც იარაღის ჯარუნითა და რაღაცა პოლიციური სახელმწიფო მშენებლობის მცდელობით აქვს შენარჩუნებული დღემდე ხელისუფლება და ძალაუფლება. ამისათვის თითოეულმა ჩვენთანგან უნდა ავიმაღლოთ ხმა და მე მინდა გითხრათ, რომ ეს მასიური დაკავებები სამ დღეში ერთხელ რომ დაემთხვა, ადრე თავს არიდებდა სააკაშვილი, ეს არის ისტერიაში 27 მაისის შემდეგ თქვენ გახსოვთ თბილისი წააგო მან სამი დღის უკან და ხალხმა უთხრა და დიდი ბოდიში და სახელში შეაფურთხა პირდაპირ, თქვენ აღარ გჭირდებით, თქვენ აღარ გვინდიხართ და ჩვენ უდგავართ ყველანი ბატონ ბიზნეს ქვეყნში და კიდევ ერთხელ გამოაშკარავდა ის, რომ სააკაშვილი ამ ქვეყნისთვის არის მხოლოდ და მხოლოდ წარსული, რომელიც კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რაღაც იარაღის ჩხარუნზე და ძალის დემონსტრირების ცდელობაზე დგას, რომელიც ძალიან მალე დამთავრდა. ამ ქმედებებით, მეგობრების დაკავებებით, ჩვენი დაკავებებით, ძალადობით, უსამართლობის ჩადენით, ის მოიყვანს უფრო ახლოს გადმოწევს მისი ახლოს. ერთი წამი, არა, აქ ამ შემთხვევაში სააკაშვილის ამბავი გასაგებია, მესმის თქვენი დამოკიდებულება, ნაწილობრივ ვიზიარებ კიდევაც, შემიძლია პირდაპირ თქვა, აქ საუბარი არის თქვენ ხმედებებზე. თქვენ თვითონვე აღიარებთ, რომ არ გვევთ კანონს და მე თქვენ თვითონვე აპროტესტებთ იმას, რომ ამის გულისთვის დაგაპატიმრეს. ლოგიკურია ეს. ხშირ შემთხვევაში თუ შეიძლება, ხშირ შემთხვევაში ჩვენ კანონს არ ვარღვევთ. თქვენ გახსოვთ რამდენიმე დაკავება, მაგალითად მე ირაკლი კორძაია და დაჩი საგურია, რომელიც პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე კავკასიის ჯგუფს ველოდებოდი და უნდა მივსულიყავით მიხეილ სააკაშვილთან, რომელიც საჯარო ბიბლიოთეკაში რაღაცა ტინგიცებს აწყობდა, ხო? თუ მივიდოდით, კი ბატონო, დაგვაკავონ, თუ კანონს დავარღვევთ, რა თქმა უნდა. არა, დღევანდელი შემთხვევა ამეტრია. დღევანდელი შემთხვევა ავიღოთ, თუნდაც ზაგადა რითაც გაასამართლონ, არ გადაკეტილოთ ზაგადა. რითაც გაასამართლეს ეს ადამიანები, ეს არ იყო შესაძლებელი და ადეკვატური მუხლი. ეს იყო კანონ დარღვევა მოსამართლეს ხრიდან და პატრულის თანამშრომლების ხრიდან. ვინაიდან ამ ადამიანებს, აი, პირდაპირ გეტყვით, იმის განათლებაც არ აქვთ, იმის ერუდიციაც კი არ აქვთ და იმისი გამოცდილებაც კი არ აქვთ. ამდენი ხანია გვაკავებენ, რომ ერთი და იგივე ჩვენება მიცენ სასამართლოზე. აი, ყველაზე მაგარს გეტყვით, მაგალითად, სასამართლოზე ბერაიას ირაკლი ბერაიას სასამართლოს პროცესს ვესწრებოდი და პატრულ ინსპექტორმა ზაზა ჟღენტმა განაცხადა ესეთი რამ, რომ ამდენი ხანი იყო მოსამართლო გზა დაკეტილიო და პატრულ ინსპექტორმა გაცა ჟღენტმა პასუხი, რომ ორი წუთითო და მაქსიმუმ 18-ით არ ყოფილიო. შემდეგ გოგინაშვილის სასამართლოზე აღარ მახსოვს იმ პატრულ ინსპექტორის გვარი, იმ პატრულ ინსპექტორმა თქვა, რომ დაახლოებით 20 წუთამდე, ანუ თვითონაც ვერ ამთხოვენ ამ ყველაფერს. საიდან შეუვიდათ ინფორმაცია? ყველა სხვადასხვა პასუხს ძემს. რამდენი პატრული თანამშრომლები იყოფებოდა დაახლოებით კრიმინალურ პოლიციასთან ერთად? ამასაც პასუხს სხვადასხვა პასუხებს ძემენ. საიდან მოხდა შემოსვლა? რა სად გადაიყვანეს ეს დაკავებულები? ყველა ადამიანი ცემს სხვადასხვა პასუხს. მოსამართლემ დღესაც, აი, პირდაპირ გეტყვით, ახლა მე შევატყე ქალბატონი ონიანის თვალებში, რომელიც არის მოსამართლე და ძალიან ბევრი ჩვენი მეგობარი ყავს დაკავებული, მიუხედავად ამისა, პირველად დღეს ჩემ ცხოვრებაში, ალბათ 27 მაისის შემდეგ, შევატყე ამ ადამიანს სახეზე ხიმილი
და სინანული რომ ის იძულებული იყო ირაკლი ბერაიას როუს ჯიდა საჯოს. არა, მართლა არ მომჩვენებია, იმიტომ რომ პატრონის ინსპექტორმა მოითხოვა ბატონმა ჟღენტმა ორთვიანი სასჯელი და ქალბატონმა ონიანმა ბოდიში მოგუხადა და ერთვიანი სასჯელი მიუხოდა მიუსაჯა ირაკლი ბერაიას. ანუ თვითონ ამ ადამიანებს პატრონის თანამშრომლებს ყოველას ეთყობა რომ ეს ადამიანები არიან გატეხილები და ეწირება მხოლოდ და მხოლოდ სააკაშვილის მიერ შექმნილ იმ რეჟიმს რომელიც აუბედურებს წლების განმავლობაში საქართველოს და საქართველოს მოსახლეობას. რა იქნება შემდგომი? მე სიმართლე გითხრათ, თქვენ აქციებს როგორც გარკვეულ პერფორმანსს ისე უყურებთ. დღეს საუბრობდით და რაღაც პოსტმოდერნული ერის პერფორმანსია ეს რაღაც. ჩვენ 2006 წლიდან გვაქვს დაწყებული როგორც უწოდებთ ეს პერფორმანსის აქციები, სადრო გირგულიანის სკოლობის დროდან და ჩვენ ვერ დავაწყეთ. პერფორმანსი ამ შემთხვევაში შეურაცხყოფელია. რადიკალური. დიახ, არა, გასაგებია, მესმის ამ სექტორის მნიშვნელობა მართლა და პირიქით დიდი მადლობა ამ შეფასებისთვის. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, როდესაც ქვეყანაში კლავენ სანდროს, როდესაც აწყობენ 26 მაისის სისხლიან ღამეს. ერთი წლის თავზე 26 მაისის სააკაშვილი არ უნდა გამოდიოდეს და არ უნდა აყრიდეს ერთ თვალში ნაცარს, რომ ის არის აღმაშენებელი, მან ეს გახსნა, ის არის ასე ვთქვათ, კარგი პრეზიდენტი, ხალხზე მზრუნველი და ასე შემდეგ. 26 მაისის სისხლი თავიდან ბოლომდე არის ამ ადამიანის კისერზე. სწორედ ამის შეჩენას არ ვაპირებ და სწორედ ამიტომ გვქარჩეული ეს თქვენ თუ გინდა დევნის აქცია და თქვენ თუ გინდა ძევნის აქცია, რაც გინდა ის და მე ჯერჯერ ვითხედავ რომ ფაქტიურად თქვენ ამსებთ ბიუჯეტს. ჩვენ ანუად არ ვახსენებთ. ამაში ვერ დაგეთანხმებით. თქვენი ჯარიმებით. ჩემი ჯარიმები არც ერთი არ არის გადახდილი. შეგიძლიათ შეამოწმოთ და 20000 უკაკუნებს და შეგიძლიათ ეს ნახოთ და ჩემს ახალს. ეგ არ ვიცოდი. ვიღაცას რომ ეგონოს რაღაცა პრობლემები რო არ იყოს ორი სიკვდილით ახსნით. არაფერი არ მაქვს ჩემს ახალზე დაფორმებული და არ ვაპირებ არც ერთი თეთრის გადახდას, ვინაიდან არ ვცნობ ნოტარიუსად ცეული სასამართლოს მიერ დადგენილებას, რომ მე ვარ დამნაშავე, რომ ამ ქვეყანაში არის დემოკრატია და ჩვენ ვართ სამართალ დამღვევები. და დანარჩენებს რაც შეეხება და საკმაოდ ბევრი მოგროვდნენ. 400 ლარი ეგ 400 ლარი ეგ 400 ლარი. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, არანაირი პრობლემა არ არის, არც ერთი ამადგენი არაპირებს ჯარიმის გადახდას, ალბათ გოგოების გარდა და ეხა გოგოებს მე შემთხვევაში ვერ ავიღებ ნამდვილად, მათი ოჯახები აქვს და მათი მომავალი აქვს და ამაში ხელს ვერ შევუშლოთ, რაც შეეხება ჩემ მეგობარს ბიჭებს, არც ერთი მათგანის სრული პასუხისმგებლობა შემოლია. განვაცხადო, რომ არაპირებს ჯარიმის გადახდას. ჯარიმის, რომელიც მიუვა პოლიციელს, ზონდერს და გამოიყენებს ისევ ჩვენ წინაამდე бензинის ფულად სასამართლოში გადასაყვანად, бензинის ფულად მოსატაცებლად და სადღაც დასაგდებად და ასე შემდეგ. მოკლედ ხალხის ინტერესების წინააღმდეგ. კარგი, რა იქნება თქვენი შემდეგი აქცია? თუ რაიმე საიდუმლოა ისეთი რომ პრეზიდენტი კონკრეტული დაგეგმები უნდა დაუშინოთ რა მეზე ჩემი ნამდვილად არ ვაპირებ ქვების დაშენას პრეზიდენტისთვის და ქვების დაშენა და ქვების დანიშნვა მე მგონი ერთმანეთისგან განსხვავდება. აა გასწორდება რა თქმა უნდა, თუმცა დასვისთვის სულეთი და ქვა არის მე მგონი სისხლის სამართლის დანაშაული და ამაზე ნამდვილად არ წავალთ თითოეული ჩვენთანგანი პირიქით ჩვენ ყოველთვის ვიდექით კანონის ზღვარზე და მე პირადად არ ვთვლი კანონის დარღვევად რაღაცა პრეზიდენტთან თქვენი აზრით პრეზიდენტთან მე პირადად მას პრეზიდენტს ვერ უწოდებ იმიტომ რომ ჩემ ცნობიერებაში მან გააყალბა 2008 წელს არჩევნები და ის მე არ ამირჩევია და ჩემს მეგობრებს ჩემს თბილისს ჩემს საქართველოს არ აურჩევია ნამდვილად ის არის ხათუნა გოგორიშვილის მიხეილ მაჭავარიანისა და მარნეულის პრეზიდენტის 100%-იანი მარნეულის პრეზიდენტის ესეთი სტატუსიც არ გებდა გასაგებია ვიღაცეებისთვის ხო ვიღაცეებისთვის ჩემთვის საგებია ჩემი პრეზიდენტი არის ცოტა როგორ ვთქვა ინფანტილური განცხადება არის სამყარო ეს თქვენი აზრია ალბათ ჩემი აზრი მართლა არ არის ესე მე ესე ვფიქრობ ესე მწამს და ესე მოკმედებ და მომავალში თქვენ კითხვაზე გაგცემთ პასუხს, ესე ვიმოქმედებს ზუსტად, რომ სააკაშვილი არ არის საქართველოს პრეზიდენტი, ის არის უზურპატორი და ნებისმიერი გზით, კანონით მონიჭებული უფლებით. ჩვენ მოქალაქეებმა უნდა ვეცადოთ ეს ადამიანი უნდა ჩამოვაშოროთ საქართველოს და ნებისმიერი ჩვენს მიერ შექმნილი პროტესტი უნდა იყოს მიმართული სწორედ აქეთ. არჩევნები? რა თქმა უნდა, არჩევნებიც არის ერთ-ერთი ბერკეტი, ერთ-ერთი საშუალება, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი მართებული, მე ვფიქრობ, დემოკრატიულ ცივილიზებულ სამყაროში გზა, რომელიც რეალურად გამოავლენს საერთაშორისო საზოგადოების წინაშე, სხვათა შორის, საერთაშორისო საზოგადოების წინაშე, სხვათა შორის, სააკაშვილის რეალურ სახეს. ის გააყალბებს არჩევნებს, ის წავა სისხლის ზღვაზე, ის ჩაატარებს ნორმალურ არჩევნებს თუ არ ჩაატარებს. ეს ყველაფერი გამოჩნდება და შემდეგ უკვე ხალხს ექნება კონსტიტუციით მონიჭებული უფლება იმოქმედოს ნებისმიერი გზით. კანონით მონიჭებული უფლება. ძალიან დიდი მადლობა, ჯაბაჯიშკარიანი იყო ჩვენი სტუმარი. არ ვიცი, წარმატებას გისურვებთ ადამიანურად და თან რა ვიცი, სიფტრილისკენაც მოგიწოდეთ. დიდი მადლობა. იმიტომ რომ ისას თქვენ თქვით, მართლა მე მუშაობდი მართლა წინა პრეზიდენტის, არ ვიცი, ახლა ის მიგაჩნდა თუ არა პრეზიდენტად, მაგრამ მის აპარატში მუშაობდი და ვიცი, რომ დაცვა ძალიან საშიშია ასეთ შემთხვევაში, როდესაც პრეზიდენტზე ვიღაცა. მე მგონი ჩვენ უფრო საშიშები ვართ. ფილიან პარკს, ფილიან პარკსა და ქვემშურის განსხვავებას დაცვა მაინც და მაინც ვერ. თუ გესურვიან, ეგეც არ არის პრობლემა ჩვენთვის. კარგი, ძალიან ცუდი იქნება თუ გესურვიან, მაგას არ გისურვებთ, რა თქმა უნდა.